ჰეიო, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საფა პლეიზი. დღეს გადავიღე Minecraft-ს მეგობრებო, როგორც ხედავთ. მეგობრებო, 5, 10, 20, არ ვიცი რამდენი წუთის წინ დავუდე აკაუნტის გათამაშება, 45 გამოწერზე თუ ავართ. გათამაშდება აკაუნტი, მაგრამ მეგობრებო, 50 გამომწერზე ოღონდ თუ ლეონიანი აკაუნტი დავიბრუნე, 50 გამომწერზე ვაპირებდი 50,000 ჯემის გათამაშებას. მაგრამ ჯერ არ ვიცი ლეონიანი აკაუნტს დავიბრუნებ. თუ ვერ დავიბრუნე, ვათამაშებ 50 გამომწერზე ბეიან აკაუნტს, ოღონდ ჯერ იქნება 45 გამომწერზე პატარა მინი აკაუნტი და არ ვიცი თუ ის ლეონიან აკაუნტი დავიბრუნე, მით უფრო კაი გემებს გავათამაშებ, თუ არა კიდე რა ქვია, იმ ბეიან აკაუნტს გავათამაშებ. მეგობრებო, წესი ესეთია, გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ვიდეო აუცილებლად. წესი მეორე, გადადით უბრალოდ ნიკას არხზე. მეგობრებო, იცით ბევრმა და რა ვიცი, მარტო ეგ ორი წესია. კაი, მოდი დავიწყოთ, რავი, რა გავაკეთოთ, 100-ზე არა ვარ. რავი, რა გავაკეთო? აი, 100-ზე არა ვარ, რა გავაკეთო დღეს? რავი, რა გავაკეთოთ, მოდი რუკაში ჩავიხედოთ. აქ ლავა არა ჩანს. ლავა მჭირდება ძალიან. ლავას მაგივრად აქ ლავა უნდა მესხას წესით, მაგრამ მისხია წყალი. შევიდეთ აგერ. ეს მჭირდება. უი, ისინი არ დაგათვალიერებინეთ, ხო? აი მეგობრებო, ნახეთ, ანუ რაც რამდენი ხანია, არა, მაგრამ დღებია რაცა მაქვს, ანუ ესა. ანუ ეს გავაკეთე მე თვითონ, რაღაცა რაღაცეებს მივაჭრე, მივაჭრე და სახლები გაკეთდა თავისით, მაგრამ ესენი მე მოვაგროვე ყველაფერი. ნახეთ მეგობრებო, რამდენი რაღაცაა, რამდენი ბევრიც არ არის, მაგრამ კაი რაღაცეებია. ეს ავიღე 30 ცალი, ეს 30 ცალი მაქვს, რაც ძალიან კაია. აუ, ეს აქ რა ზეთესაა, ეს მსხვები რო გავგრიჭო. მჭირდება. კაი, მოდი წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. უკვე დღამდება კიდეც, არ მოგვიწევს წასვლა. დაველოდეთ, დაველოდეთ. ჯერ არა. ჯერ კარგად არ დაღამებულა. ჩიკარა. ამ ვიდეოს დაიდება, ამ ვიდეოს შემდეგ დაიდება ბეიანი აკაუნტი როგორია. პირველი ვიდეო უკვე დაიდო დაბალი აკაუნტიანი. დაველოდოთ აბა, ვიძინებთ? მოიცა ესე გავაკეთებთ. აა, დავიძინე, დავიძინე, დავიძინეთ. მეგობრებო, ეს ვიდეო უნდა ავიდეს აუცილებლად 7 ან 5 ლაიქზე. 7 ლაიქი უფრო კაი იქნებოდა, მაგრამ ხუთიც იყოს. კაი, წავიდეთ, წავიდეთ. ვინმე მოკლათ. რამეს დამეჭირა უეჭველი. ხო თქვი. კაი, წავედით. ჩვენ გვჭირდება ეხლა წყალი. წყალში უნდა ჩავძვრეთ, ჩავყუ. ვაიმე, ეს რა გავაკეთე? კაი, არა უშავს. ფარის მეგობრებო გავაკეთე. ვაიმე, ისევ აქ ჩავარდი. <laughs> ეს ფარი არც მიცავს ისე ძალიან, რა ვიცი. არ დამინახია რომ დაეცვას ვაფშე. მონეტა რკინები არ არის? აუ, რკინების ის რო არ წამომიღია სატეხი. არ არის? რკინებო, რკინებო, გამოჩდით, არ არის რკინები. კაი, მაშინ წავიდეთ, ანკესი ხო წამოვიღეთ, ვითევზაოთ მეგობრებო. ოღონდ თუ ანკესი წამოვიღე. აა, წამომიღია. კიდე კაი წამოვიღე. აი, მოდი ვითევზაოთ. დავიჭი. აი, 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 აი. აი მეგობრებო, ეხლა ნახეთ რა მაგარი რაღაცაა ესა. ძალიან მაგარი რაღაცაა. ეხლა უყურეთ, დავიჭერე 17, 27, 20. ე, წესით უნდა გაიკეთა? აი. მატყლი, ორი ცალი მატყლი მაქვს. ან რაზე არ გამოტენილი მაქვს რაღაცები უეჭველი ვიცი, ხო ვთქვი. კაი, მაშინ ხედავ რო თაგე. What, ორი მატყლი რაზე? წესით ერთს აძლევს ხოლმე და ამით უბრალოდ ბევრი გამოდის. კიდე არის? არა, მეტი არა. კაი, წავიდეთ. ძალიან მაგრად გამოიყურება. აი ნახეთ მეგობრებო. ნახეთ. უი! ეს კიდეა? მოდი აი ეგეთ მხარეს დავიყენოთ აი ეს. რომელია? აი. ო კაი იყოს. ისევ ის არ არის? პროსტა ამოვიდა. ისევ ამოვიდა ხო და ისევ წავაჭრი. ისევ წავაჭერი. თუ ისევ ის არის. მაშინ ამას მოკლავ რაღაცე, სად არის? ისევ გაქრა. კაი, წავიდეთ, გაიწელა დრო. იმხელა წყალია რომ მოვა თევზი. არა, ისე მაღლა მოვიდა აქ ერთხელ. არა, არ მჯეროდა, მაგრამ ხანი დაველოდე, მაღლა მოვიდა. კაი, აქ რკინები არის? რკინები მჭირდება საშინლად. უიმე. უიმე, ამას ვის ხედავ? ვის ხედავ ამას? ეხლა ყურეთ მეგობრებო, მგონი რაღაც წესით რამე უნდა დაეჭირა. დავიჭირე წესით. აი, მაღლა რაღაც დაიჭირა. არა. კაი, ისევ დაველოდეთ, ვაიმე, ეს რა გავაკეთე? წავიდა. წავიდა. მეგობრებო, აქ არის რაღაცეები და აუ, ეს როგორ მჭირდება, მოიცა, ამას ავიღებ. რა გავაკეთე ეხლა? კაი, არა უშავს. ამას ავიღებ, თუ აიღებს. თუ აიღებს, გაიქნება. არა. არა, არა, აი ხომ, არა, აი ხომ. მაშინ მოდი ეს ვჭამოთ. არა, აუ, ეს აიღო. კაი რა. მაშინ ეს დავდოთ. ო, არ აიღო, აი ეგრე ავიღე ძლივს. კაი. აქ ჩავდოთ. ამის მაგივრად ეს მინდა. აჰა. კაი, ეხლა აქ ჩავიდე თუ არ ჩავიდე? იქ არის ვინც არ მიყვარს ამ თამაშში ყველაზე აუტანელი ია. აუტანელია. არის რკინა ნეტა. ვაიმე, ეს რა გავაკეთე რა. ო, რა მაგრად გავარტყი? გავარტყი კი არა. ავდე. ო, ანუ არ უნდა გავაკეთო ეს. მაშინ აი იქ ჩავხტები, სადაც ეს არის. აუ! რამდენი რკინა არის? რკინა, რამდენი რკინაა? წავედი, წავედი. ვაიმე, სახლში წავედი. რკინის ის ავიღო. კაი, კაი, წავედით. ძალიან მჭირდება ეს რკინა. კაი, წავედით, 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 ჩქარა, ჩქარა. იმედი არ მკლავენ. და თან გამოცდით როგორია ფარი. ჰიკერთან და ჰაკერასთან იმედია დამიცავს. კაი, ესე მოვხვიოთ, ვადრიფტავოთ, ესე. უფ, მშვიდობით მოვედი. კაი, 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 რაც მჭირდება არის აი ეს. მოდი აი ხიდი რა ხერად მინდა რა. რაში დავხარჯო? აჰა, აი იმაში. კაი, ჩქარა, რაც შეიძლება ჩქარა უნდა გადავადგილდეთ, ეხლა რო არ დაგვიღამდეს. კაი, წავედით, წავედით, უცებ, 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 უცებ. ფუფ. კაი, წავედი ჩქარა. წავედი რა, წადი ჩქარა. დაბაჯბაჯებს მეგობრებო. აუ, რა კაია რკინები, რკინები, რკინები. აუ, რკინისგან ეხლა სამი რკინას რო ავიღებ, უფრო მეტი იქნება, ვიცი, მაგრამ გავაკეთებ ხმალს რკინის. მაგარი ხმალი იქნება. აუ, სად იყო ეგ ეს კიდე მოვიწყდა. აი, დავინახე. ფანარი გვაქვს? აი, გვაქვს, ფანარი კი არ, შუქი. კაი. ნელა, ნელა. ნელა. ფრთხილად. ასე. ბიჭო, იქითაც არის. და რამდენი? ბიჭო, ქვევითაც კი არის, რამდენია, მაგრამ? აუ. აი. იმაში გადაცვალე. დაიდოს. ოპა, ორი ცალი მაქვს. უკვე ორი ცალი მაქვს. ძალიან ჩქარა გვინდა რომ უკან არავინ მოგვეპაროს. ბიჭო, ქვევით კიდეა. არ მითხრა რომ ეხლა კიდე ქვევით კიდეა, აი, გავგიჟდები, მოდი. ჰა? ოპა, ცხრა ცალიც გვაქვს. აქ არაფერი არ არის ისეთი. ესენი ავიღოთ. ოპა, უკვე 11 გვაქვს. ნახშირიც გვჭირდება ეხლა გამახსენდა ვაიმე. შუქი მჭირდება. შუქი მჭირდება. კაი, მოდი ესე ამით გავხაროთ. ერთი ნახშირი გვაქვს უკვე. აი ეს. ძალიან ბევრი ნახშირი გვჭირდება. მინიმუმ 7 ცალი, არა 7 არა, 12. ხებიც შეგვიძლია. მაგრამ ნახშირით უფრო კაია. და ნახშირს. უჰა, აქ რამდენი ნახშირია. ძირითადად ამ ადგილებში უფრო ეს რკინები და რაღაცები უფრო აქ არის. აუ, იცი რას გავაკეთებ? ეხლა ხომ აქ 12 რკინა. აი იმას გავაკეთებ ამის, აი ბრონებს სულ ავივსებ მაშინ. აი იმას გავაკეთებ ამ 12 ცალით თუ ეგრე ამოვა. არ ვიცი. უკვე მაქვს 42 რკინა. ერთიანი, 20 ცალი ბევრია. ვსიო, ბევრი მაქვს. ვსიო, ნახშირი აღარ მჭირდება. რაც მთავარია, მე ეხლა აქედან უნდა გავიქცე. ჩქარა უნდა გავიქცეთ ჩვენ აქედან ეხლა. ჰაკერი თუ ჰიკერი აგერ არ იყო. აა, 12 ცალიც გვაქვს. კაია, რაც ძალიან ძალიან კაია. მოიცა. ამაზე მოქმედებს ნეტაო? არ ვიცი ნახდათ, არა, ამაზე არა. ღამდება, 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 გავიქცეთ, გავიქცეთ, გავიქცეთ. ღამდება, ღამდება, გავიქცეთ, გავიქცეთ, გავიქცეთ. ჩქარა, ჩქარა, ირბინე, ირბინე. გავიქცეთ მეგობრებო, გავიქცეთ. კაი. კაი, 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 ესე შემოვადრიფტავოთ. ოპა, ოპა. ჩვენ დავამზადოთ რკინები. 12 ცალი რკინა გვინდა. აა, აქ ორი რკინა კიდე გქონია მეგობრებო. ა ძალიან კაია. ორი რკინა კიდე გქონია აგერ. ჩვენ ახლა დავიძინებთ, მივიძინებთ და ყველაფერი რიგში იქნება. ფუ. ოპა, ორი ცალი გვაქვს უკვე, ოთხი უფრო სწორედ. 2 8 4 8 4 4. ნახეთ მეგობრებო. ხისგან ესე სწრაფად არ ამზადდება. თან ლეველებსაც გვმატებს ცოტა. კაით, მეგობრებო, რამდენი ცალი გვაქვს ახლა აგერ. აგერ რა გვაქვს, ისა რკინები, ხუთი რკინა გვაქვს. არ ვიცი, ხუთი რკინით ბრონი საერთოდ მომივა რკინისა თუ რა ქვია ამას და მომიცოდა. აქ ჩვენი ფერმასავითა არა. აი ღერ წყალი. აი იქ უნდა დავამატო წყალი. მეგობრებო. აჰა, გავავსე? უი, რას ვაკეთებ? კიდე უნდა ავიღო იქიდან წყალი. აიღე. აიღე. ნუც. ახლა აიღებს. აიღო ძლივს. ალბათ კიდე უნდა ეხლა წყალი, თუ არ უნდა ავიღებ, თორე გაიჭკება. აი, ყოწავი ბიჭო, ბიჭო. არ უნდა. აღარ უნდა. კაი, ეს ისევ ჩავასხათ. თან ამაში უკვე გამზადდებოდა ჩვენი რკინები. ცხელია ალბათ. ბიჭო, ბიჭო, მე რა არის? უიმე, ეს რა გავაკეთე? ვაიმე? არა, ამაიღე. არა, ის რო გავაკეთე, ვაიმე. ორმო უნდა გავთხარო სასწრაფოდ. დიდი ორმო. ჩქარა. წყალი სად იყო? აი, ის რა გავაკეთე? მოიცა, წაიღო მთლიანი ისინი. ეგრე არ შეთანხმდით. ვაიმე. ე რა არის? ვაიმე, სად იყო ორმო? სად იყო ორმო? გაიქესი. წყალი ჩაასხი. გაიქეცი. ვაიმე, წყალი უფრო მრავლდება. ვაიმე, ეს რაზე მაქვს დაყენებული? თუ რაღაც ხია. აიღე წყალი. აიღე. ავიღე? ავიღე, რაც ძალიან კაია. ეს რა გავაკეთე? მეგობრებო? სულ რა გავაკეთე, ეს რა გავაკეთე? ჩავთხარე ეს მთლიანი. კაი, გავიქცეთ. გავიქცეთ. კიდე აიღე. მრავლდება ეს წყალი უფრო და უფრო? ვაიმე, რა დატბორა აქაურობა. ეს რა არის მეგობრებო? ეს რა გავაკეთე? 100-ზე არა ვარ. აუ, ჩემი კაი, ეს რა ძალიან ზედმეტებში აქვს ამას უკვე. აჰა, გაჩერდა. ვაიმე, ძლივს ჩემ. What? ეხლა საიდან გამოდის? გაიღე წყალი. რა? კვდები? რაზე ეხლა? მოიცა. ეს რა არის? საიდანაა ეხლა? აჰა. всё. ვაიმე, აქ არ ჩავარდე ეხლა. ნახე. ვიღაცა მესვრის. კვდები. ვინ მესვრის? საჭმელი ჩქარა. კვდებოდი. ვინ მესვროდა? სად არის პური? ბაბა სად არის ბაბა? ვა, ეს ვინ იყო? ოი, მეგობრებო, გვაქვს უკვე 15 ცალი, რაც ძალიან კაია. ძალიან კაია. ძალიან კაია 15 ცალი. ბიჭო,. ჩემზე წინ ეს შედის. ნახე კარებს როგორ მიკეტავს. დადი. გადი თქო. გააღე კარი. გადი რა. გავიდა ძლივს. არ გადიოდა რა. მეგობრებო, ეხლა ჩავის ბმანებით და ჩვენი ვიდეო დამთავრდება სამწუხაროდ, უკვე 20 წუთია რაც ვიღებ ვიდეოს. ეს მაქვს. ჩვენ მოგვიწევს თავის ყიდვა. ერთი თავი. ვერ ვყიდულობ? რასაო? იყიდე. გატენილი მაქვს უეჭველი ყველაფერი. ეხლა ყურე. უეჭველი ხო? ხო ვთქვი. ეს რა, ეს ერთი აგურის იმით. კაი, მაშინ მოიცა. ეს ტყუილად რაზე ავიღე? ეხლა ამას გავადიდებ მე. ერთიანად. იქნება დიდი, ძალიან დიდი. კაი. კაი, ეხლა რაც არ მჭირდება, აი იქ დავდოთ. ჰალოგინი არ მინდა, არც ეს მინდა, არც ეს არ მინდა ჯერჯერობით. არც ეს არ მინდა. აი ესენები მჭირდება რაღაცისთვის. ყველაფერი ჩავდეთ აგერ. კაი, ეხლა ჩავის ბმანებით ჩაოფლავთ. მოიცა, აი თავი. ერთი ცალი ვიყიდეთ ეს. ერთ ცალს ვყიდი. აუ, არ მეყო. უეჭველი არ მეყო, ხო? ამისა ეს, ეს ამისა. არა მეყო. რატომ არ მეყო? არა, არ მეყო. კაი, არა უშავს, რაზე ვარ, რატო არ მეყო, აი, აქედან დავამატებ, 32 ცალი მაქვს. ისედაც 100 მომდის ასეთი უკვე. 8 ცალი მომდის დაჟე. მაგრამ არ მინდა მე 8 ცალი, მარტო მინდა მე ერთი ცალი. ეს არა უშავს, მეგობრებო, შემიჩნიოთ რაღაც იტენება ტელეფონი. ვტენი ტელეფონს. შევა ეხლა ცოტა ჭედავს. მე არ დამიჭერია. კაი, შევდივართ აგერ. და აი მეგობრებო, ნახეთ როგორია. ნახეთ მეგობრებო, სულ ჩავიძმანე. ნახეთ, სულ თეთრია მეგობრებო, სულ თეთრი. დაჟე ამას, დაჟე, აუ, ხმალს მერე ვიყიდე. აი მეგობრებო, ნახეთ. აუ, ეს კარგად არ აჩვენებს, მაგრამ რაც მთავარია, უკვე ბრონი გვაქვს ძალიან დაცული, ვართ დაცულები მეგობრებო. რა ვიცი მეგობრებო, ამიდგენ მშვიდობებით. ამ ვიდეოს შემდეგ აუცილებლად დაიდება იმბეიანი ეკაუნთის, ანუ როგორია ემბეიანი ეკაუნთი და შეიძლება ცოტა ვითამაშოს კიდეც. კაი მეგობრებო, გემშვიდობებით შემდეგ ვიდეოში. შემდეგ ვიდეოში კი არა. გიხილავთ შემდეგ ვიდეოში..